მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასეთ თემაზე. დღეს ყველზეკ რა ახალი ამბები დაიწყება და რა სიტუაციები დაიწყება დღეს ყველზეკ. ნახოთ აბა, შევეკითხოთ ერთი. დღეს ყველზეკ თქვენთვის იშლება 78 კარის დასთან. ტარო. დღეს. დღევანდელ დღეს თქვენ ფიქრობთ, როგორ იქნება, როგორ უნდა მოიქცეთ, რანაირად უნდა მოიქცეთ. თითქოს გასხელოსნება ხდება თქვენი გონების, თქვენი ფიქრების. ძალიან ბევრს ფიქრობთ, ბევრს ნანობთ კიდევ რაღაცა სიტუაციაში, ნაბიჯის გადადგმას ნანობთ. ტამას უყურებენ თქვენი ოჯახის წევრები, თქვენი ახლობლები. ისინი აგვირდებიან თქვენი სულის ტრანსფორმაციას ამჩნევენ. ძალიან იცვლება თქვენი სული, რაღაცა თვალსა და ხელშუა, ძალიან დიდი ცვლილებები ხდება. ამას თქვენ სამჩნევთ. ეს მოიტანა თუ არა დიდმა განსაცდელმა, სავარაუდოდ კი განსაცდელმა მოგიტანათ. ეს განსაცდელი მიგიყვანთ თქვენ რაღაცა ისეთ გამარჯვებამდე, შეიძლება ითქვას, რომ თქვენ გაიმარჯვეთ ამ განსაცდელში. ამ განსაცდელმა თქვენ დაგანახათ სწორი გზა. აი ნახეთ, ამ განსაცდელმა თქვენ დაგანახათ სწორი გზა. Da, აი ეს სწორი გზა ზუსტად, რომელიც მიგიყვანთ ტაძრამდე. Da, ვნახოთ აბა, ესე იგი, დღეს ყველზეკ საუბარია დღევანდელ დღეზე. დღევანდელ დღეზე და დღევანდელი დღის გადასახედიდან მომავალში. დღევანდელი დღე თქვენ მოგიტანთ სიყვარულს, მოგიტანთ ბედნიერებას. Ანუ დღევანდელ დღეს მოხდება ნუ რაღაც-რაღაცა საკითხების გარკვევა, შეიძლება თქვენს ურთიერთობაში, პირად საკითხებში და თქვენი აზრების დალაგებას, რაღაცა ის სწორ გზაზე დალაგებას გესმით. თითქოს სწორ გზაზე ხდება თქვენი შედგომა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ვნახოთ ეხლა ხვალინდელი დღე. ხვალინდელი დღე. ხვალინდელი დღეც აქ ჩანს სამიანის მონეტები, ეს არის ღვთის შეძენა, სამყაროს დახმარება. თქვენ ემზადებით რაღაც ახალი ნაბიჯების გადადგმისთვის, თითქოს ახალ კარებს ჭედავთ იმისათვის, რომ შეაღოთ ეს კარები თქვენ თვითონვე და რა თქმა უნდა ამ კარების შეღება და თქვენ აღმოჩნდებით აი ამ შესანიშნავ სამყაროში, რომელსაც ჰქვია წარმატება და დიდი ბედნიერება. ეს ხვალინდელ დღეს. ხვალინდელ დღეს იქნება აი ამისი პერსპექტივა და ამისი მინიშნებები. ასეთი განწყობა. განწყობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. განწყობაზე არის აგებული ჩვენი მომავალიც. ნახოთ. ათიანის კვერთხები ჩანს. აქ არის ესეთი სიტუაცია. რაღაცას, აი რაღაცა დასახული გქოთ რაღაცა მიზნად, ძალიან ისე მტკიცეთ. Da, მინდა რომ აქ გაითვალისწინოთ, რომ თქვენ იმდენად მტკიცედ გაქვთ ეს გამჯდარე თქვენს გონებაში, აუცილებლად უნდა მიაღწიოთ ამას, რომ შეიძლება ითქვას, რომ აი ვერ ხედავთ წყალქვეშა დინებებს, ვეღარ ამჩნევთ ხელისშემშლელ ფაქტორებს და ასე შემდეგ. ძალიან გთხოვთ გაითვალისწინოთ ხელისშემშლელი ფაქტორები და მოусმინოთ თქვენს კეთილის მსურველებს, რა რჩევებს გაძლევენ. მოგესმით? ეს იქნება ერთგვარი მინიშნება სამყაროდან, რომ თქვენ რაღაცა სწორად ვერ დგავთ ნაბიჯს. ეს უფრო ხვალინდელ დღეს ეხება. ხვალინდელი დღეს ზოგადად პოზიტიურია, მაგრამ რჩევები და მინიშნებებიც იქნება ხვალინდელ დღეს. შემდეგ მესამე დღეს ხვალზეკ. ზეკ. ზეკ ჩანს აი ასეთი ძალიან ძალიან პოზიტიური არკანი. მონეტების მეფეა, ბოლოს მონეტების მეფე. ჩახართ აი ესეთი გაძლიერებული, ან თქვენს გვერდით ვიღაცა პიროვნება, მამაკაცი, რომელიც ასე გეძლიერებით ზურგს, ასე ვთქვათ, მყარად დგას თქვენს გვერდით, როგორც მეგობარი, როგორც მეუღლე, თუნდაც როგორც საყვარელი პარტნიორი. ესეც შეიძლება მამაკაცი, რომელიც თქვენს ცხოვრებაში არის აი ესე სურვილებით, სურვილით დგას თქვენს მიმართ და თქვენი გულისთვის შეუძლია მთები გადადგას. კი ბატონო, ამ პიროვნებას უყვარხართ ძალიან და ძალიან რაღაც ისეთ განცდებშია, რომ უნდა რომ
აი რაღაც უფრო სხვა სხვა ეტაპზე გადავიდეს ეს თქვენი ურთიერთობა, ეს ხდება მესამე დღეს, აქ უკვე გამოჩნდა თქვენი პირადი საკითხები. Unda ro es urtiertoba gadavides ragatsa sva etapze, upro seriozul etapze. Minda gitkhrat ro tken am urtiertobas chota arasorat uqurvet, arasori ra kursit. Ar aris es sori khedva, pirovneba romelits romelsats tken undihart guli dasulit, tken amas ver aqikvamt. Mis survils, mis tkens mimart mitkomas, ver aqikvamt mis grznobebs, ver grznobt. Albat gamoutknelobis gamo sheizleba. Თქვენ კი რაღაცას ელოდებით, ბედნიერებას ელოდებით ცხოვრებიდან, თითქოს არ ხართ კმაყოფილი აი ამ რაღაცა დღევანდელობით, ამ რაღაცა სიტუაციებით, რაც მიმდინარეობს თქვენ დღევანდელ აი ეხლა, აი ამ აწყოში არ ხართ კმაყოფილი და უფრო მეტი და მეტი გინდათ. აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. თქვენი სურვილი საერთოდ რა გინდათ მომავლიდან, აბა შევეკითხოთ ერთი. Რომ დავანებოთ თავი ამ სამ დღეს, დღეს ხვალდაზე. თქვენი სურვილი რა არის, ვნახოთ. თქვენი სურვილი და ამ სურვილის მიღწევა. თქვენი სურვილი რა არის? თქვენი სურვილი აქ ჩანს, აქ ჩანხართ როგორც ძლიერი პიროვნება, როგორც კვერთხების დედოფალი და თქვენი სურვილი არის, რომ აი ამ პიროვნებასთან შეყარებულებია ეს არგანი. Am პიროვნებასთან კონდეთ ისეთი კარგი ურთიერთობა, სიყვარული და ასე შემდეგ. კი ბატონო და მასზე კიდათ დაოჯახება. აი აქ ამოვიდა ესეთი სიტუაცია. მასზე კიდათ დაოჯახება. ვნახოთ ახლა რამდენად არის პერსპექტივა, ხო? რამდენად არის პერსპექტივა, რომ აი ეს თქვენი სურვილი ასრულდეს. ვნახოთ რამდენად არის პერსპექტივა. არ მოგყვებათ თქვენს ნებაზე. Ეს პიროვნება ყველაფერი ისე რომ იყოს როგორც ჩვენ გვინდა, მაშინ ბედნიერები ვიქნებოდით. არ მოყვებათ თქვენს ნებაზე ეს სიტუაცია რაღატომღაც. ხელი შემშლელი ფაქტორები რა არის, აბა. აქ ჩანს კვერთხების პაჟი. კვერთხების პაჟი ეს არის ისეთი ძალიან ხორციელი ჟინი დახტკინებული ახალგაზრდა ადამიანი, მამაკაცი. Რომლის ვნებები მინდა გითხრათ რომ ძალიან დროებითია. მას მისი ვნებები ჩაქრება და თქვენ დარჩებით ასე ვთქვათ იმედ გაცრუებული. აი აქ ამ ახალგაზრდა მამაკაცთან დაკავშირებით. ახალგაზრდა შეიძლება არც ისე ახალგაზრდა არ არის, უბრალოდ ეს პიროვნება რომელსაც ძალიან დიდი სურვილი აქვს მას მიმართ. აი ნახეთ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით თქვენ ფიქრობთ როგორ მოიქცეთ, გადადგათ თუ არა ნაბიჯი. როგორ რაღაცა იცით გადადგათ ნაბიჯი. Da, რაღაც იქაც ვერ ხედავ თქვენს თავს თქვათ ბედნიერად, იმიტომ რომ რაღაცა წინააღმდეგობები არის. Არ გადადგათ ნაბიჯი და არა და გინდათ ეს პიროვნება ვნახოთ. ვნახოთ შემდეგ აბა. კვერთხების მეფე ამოვიდა ეს პიროვნება, რომელიც სერიოზული ურთიერთობისთვის არ მოსულა თქვენ ცხოვრებაში, უფრო სწორად არ შემოსულა. ეს არის ძალიან ისეთი მაცდური, ძალიან ქარიზმატული მამაკაცი, რომელიც იზიდავს ქალთა სქესს და ძალიან ადვილად შეუძლია ქალს ზურგი შეაქციოს და სხვისკენ გადაიხაროს. აი საერთოდ ესეთი პიროვნება. Და ის პერიოდი, რა პერიოდშიც იქნებით ამ პიროვნებასთან ურთიერთობაში, ყოველთვის დაგამახსოვრდებათ როგორც ყველაზე ბედნიერი თვეები, დღეები, კვირები თუ აი რაღაც წლები. აი ამ მაგრამ იშვიათად რომ ამ ადამიანმა წლები გაძლოს ერთ ქალთან, იშვიათად. ის კი რა თვეებზედაც ბევრია საუბარი, თვეც ბევრია. ხო, ვნახოთ აბა ახლა საერთოდ ზოგადად სამყარო როგორ ხედავთ თქვენ. Რამდენად სწორგზით მიდიხართ, ნახოთ. Რამდენად სწორგზით მიდიხართ. დღეს ხვალდა ზეგ. აი ამ დღეების გადასახედიდან საერთოდ შეხედოთ აბა როგორ ხედავთ, რამდენად სწორგზით მიდიხართ თქვენ. როგორ ხედავს ამ გზას. რამდენად სწორგზით მიდიხართ. თქვენ ნახეთ როგორი სიტუაცია, შვიდიანის მონეტები ჩანს. თითქოს რაღაც ისეთი შეგრძნება გაქვთ, რომ თქვენ იმსახურებთ რაღაცა დიდ ბედნიერებას, რაღაცნაირად აი ესე ფიქრობთ. თქვენი გამოცდილებებიდან გამომდინარე და თქვენი განსაცდელებიდან გამომდინარე. კი ბატონო, შეიძლება იმსახურებთ კიდევაც და ნახოთ აბა რამდენად იმსახურებთ თქვენ ბედნიერებას. ჯერ რაღაცები უნდა მოხდეს, შემოკარგო, რომ გააცნობიეროთ თუ რა გზა გაიარეთ.
ეს გზა არ იყო ადვილი გზა, ეს იყო რთული გზა, განსაცდელებიანი გზა, ჩემო კარგო, და თქვენ ელოდებით და იქნება კიდევაც ასეთი, ასე ვთქვათ, ბონუსი სამყაროდან, რაღაცა საჩუქარს მიიღებ თქვენ სამყაროდან. Დაელოდეთ, თავის დროზე მოვა ეს ყველაფერი, აქ ჩანს მონეტების რაინდი, რომელიც უბრალოდ გაგვირდებათ. Ეს თვითონ ფიზიკურად რაინდი კი არ არის მართლა, არამედ ეს არის სიტუაცია, რომელიც თქვენ გაგვირდებათ და იმ დროს შემოვა თქვენ ცხოვრებაში, როცა თქვენ ამის მისაღებად და დასახვედრად იქნებით მზად. Da, თქვენ ჩახართ აი ამ განსაცდელებში გაძლიერებული, როგორც კვერთხების დედოფალი. Კვერთხების დედოფალი. Თქვენ ნუ გახასიათებთ ესეთი რაღაცა, რომ რაღაცას რომ მიაწვევით და რაღაცას რომ ჩაიფიქრებთ, აუცილებლად უნდა გაიტანოთ ლელო. Ასე არ არის, ჩემო კარგებო, იმიტომ რომ რაღაცას აწვევით ერთ საკითხს და შეიძლება პარალელურ რეჟიმში რაღაც ძალიან ისე დაზარალდეთ. Mașin unda iqot ise rom iphikrot sva ase vtkvat sva velze ra xteba sva palasaze kho rami ar gagipurtet sakme tken tskhorobashi chans eseti pirovneba romelit tkveni gulistvis dardobs tkveni gulistvis itanjeba tskhrianis argani amovida moglet რაც შეეხება პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, თქვენ განსაცდელ აი გამოცდილებების საფუძველზე ძალიან დიდ სიბრძნეს ღებულობთ, აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Გამოცდილება პარტნიორთან დაკავშირებით, პარტნიორთან ურთიერთობასთან დაკავშირებით, როგორ უნდა მოიქცეთ მასთან ადამიანურ თვალსაზრისით გესმით, ნუ რაღაცა ნაკლოვანებების შევსება დაგჭირდებათ ალბათ, ნუ რაღაცა გამოსწორება დაგჭირდებათ, რომ აი ესე დამოკიდებულება გესმით თქვენ პარტნიორთან, იმიტომ რომ თქვენი რაღაცა დამოკიდებულება პარტნიორს არ მოსწონს და ამიტომ თქვენ ეს ყველაზე კარგად თქვენიცით ეს, რა შეიძლება არ მოსწონდეს თქვენში პარტნიორს, რა შეიძლება არ მოსწონდეს. Ეს შეიძლება იყოს თქვენი სიხისტე, რაღაცა მოუთმენლობა, რაღაც უცბად, რაღაცა მკვახე სიტყვის თქმა, მამაკაც მოსწონს ტკბილი სიტყვა, მოფერება, ალერსი, დათმობა, მიტევება. მამაკაცი ესეთი ნატურა, სიმშვიდე შეუქმენი, კაი სადილი გაუკეთე და მორჩა თქვენია. ძალიან ნადვილია ეს ყველაფერი. სიყვარული აჩუქეთ მამაკაც და ის არის თქვენი მორჩა. Რა დიდი გამოსაცნობია ხალხო, ქალბატონებო, რა დიდი ძნელი გასაკეთებელია ეს, ნუ თუ აი ასე შეინარჩუნებთ თქვენ საყვარელ პიროვნებას. გაუფრთხილდით მამაკაცებს, ძალიან ადვილად შეუძლიათ გულის აცრუება, ქალზე ძალიან ადვილად. Იცით რა არის, იშვიათია ძალიან ისეთი ძლიერი სიყვარული, რომელიც წლებს უძლებს, ძალიან იშვიათია. Თუ დაუშვათ მამაკაცი ეს ადვილად გადაერთვება სხვაზე, რა თქმა უნდა ეს არ ყოფილა ისეთი მტკიცე სიყვარული. Მაგრამ არის ხოლმე ისეთი შემთხვევებიც, როცა წყვილს ერთმანეთი ძალიან უყვართ და ნუ რაღაცნაირად არ ვიცი, რაღაცა სიტუაციები, ცხოვრებისეული სიტუაცია ისე ძალიან უარყოფითად მოქმედებს რომელიღაცის ფსიქიკაზე და ასე ვთქვათ ტყდება აი ეს დიდი სიყვარულის ჯაჭვი. ეს უფრო ნებისყოფაზია, უფრო დამოკიდებული, ბევრი ვერ უძლებს ხო რაღაცა პრობლემებს, ცხოვრებისეულ პრობლემებს. აი ასეთ შემთხვევებში ხოლმე, როცა გაიხედავენ ხოლმე სხვისკენ, რომელიც უფრო მეტ სითბოს დაანახებს ხოლმე რომელიმეს ქალბატონს ან მამაკაცს. მოკლედ ეს ძალიან ისეთი რთული საკითხია, ძალიან ისეთი ფსიქოლოგიური, ძალიან ღრმად ფსიქოლოგიური საკითხია და ეხლა ამისი დრო არ არის. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით, ჩვენ განვიხილეთ დღეს ხვალ ზეგ ამ სამი დღის ინფორმაცია და არა მარტო ამ სამი დღის გადასახედიდან თქვენი მომავალიც, როგორ ჩანს ტაროს თვალით დანახული. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მისმენდით, რომ მიყურებდით. გამოხატეთ თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ ან მოიწონეთ ან არ მოიწონოთ, როგორც გნებავთ. თითოეულ თქვენ მოწონებას აქვს უდიდესი მნიშვნელობა. პირველში თქვენთვის, როცა კარგი ინფორმაცია მოდის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, როცა ადამიანს სურს პირადად გაიგოს თუ რა ხდება მის ცხოვრებაში, პირად საკითხებში, კარიერულად, ჯანმრთელობის მხრივ და ასე შემდეგ, მაშინ ამისთვის არის
personalurat taros gashla zed mistreba. Ეს არის საჯარო გაშლა, სადაც გარანტიას ვერ ვიძლევი ხოლმე, ვინაიდან თქვენ ხართ ძალიან ბევრნი და აი ამ ვიდეომ შეიძლება 13000 ეს ვიდეო შეიძლება 13000-მა ადამიანმა ნახოს და მოინახულოს. Და რაც შეეხება პერსონალური გაშლა, ეს არის ერთი ადამიანისთვის გაშლა, თქვენთვის. Აი ასე ონლაინში ვიდეოს არის საშუალებით, გაიშლება ტარო, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 5 5 7 5 5 7 20 83 5 ჩემს პირველ ნომერს კარნახობდით 5 9 9 5 7 7 3 ვიმეორებ 5 9 9 5 7 7 3 დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, დამშვიდებული და გაწონასწორებული. პერსონალურად ტაროს გაშლა ტოლფასია, მინდა გითხრათ, ფსიქოლოგიური სეანსის. ისე რომ ადამიანი, რომელიც შემოდის ძალიან ისე დასევდიანებული, ჩვენი საუბრის ბოლოს თავდება ეს საუბარი გაღიმებით, პოზიტიურად და ბედნიერად. Mina gesurot, ce am putut lua, pe tine, reba, argat, hopna, da, fii, ce-ți-am nacolat, momovol și hotrandel.